წამს უფალო და ვაღიარებ, რამე თუ შენ ხარ ჭეშმარიტად ქრის ძეხთი საცხოველისა, მოსული სოფლად ცოდვილთა ცხოვრება, რომელთაგან პირველი მე ვარ, თავად წამს, რამე თუ ეს არის თვით უხსნელი ხორცი შენი, ეს არის თვით პატიოსანი სისხლი შენი. შენ უკვე გევედრები შემი წყალი და შევინდე მე შეწუდებანი ჩემი. ერთით და უნებლიე სიტყვით საქმე. და უმეტები და ღირს მე დავუჭირა ძერება საიდუმლოთა შენ. მოსატევებლად ცოდვასა და ცხოვრებას საუბრობ. იწერს რაღაცა. შერობასა საიდუმლოსა შენსა ძესა ძეუფთისა. ბავშვების მამა. ძერებად შემიწყარე მე, რაც არა და შენ დაუწყდა საიდუმლო. არც ამბორი იყო შენი ჩაცარიუდა, მაგრამ შენ დავაძაგე აღიარებ შენ. უფალო სასუფეველსა შენს. რაც არა საჯერად, ვინა და საჯერად, მექნეს ჯერება წინ და შენ საიდუმლოთა უფალო არამედ საგუნებლად ცოდვისა და ხორცისა. ამინ. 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 იქ ბოშრიტი. ქრისტესი მოვიღოთ და უკვდავებისა წყაროსაგემო ვიხმიოთ. ხორცი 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 ქრისტესი მოვიღოთ და უკვდავებისა წყაროსაგემო ვიხმიოთ. ვიხმიოთ. დაუკვდავებისა წყაროსაგემო თან ჩარვართ თუ მარტო ხმარ? გამოგაჩეს. კაი რა. ხორცი ქრისტესი მოვიღოთ და უკვდავებისა წყაროსაგემო ვიხმიოთ. ისე დამეცე რომ წამანდა. ქრისტე არის გამგრეთი, სიკვდილი და სიკვდილისა დამთქუნველი და საფლავები შინა და ცხოვრების მიმნიჭებელი. ქრისტე აღგამტრედით სიკვდილითა სიკვდილისა დამთქუნველი და საფლავები შინა და ცხოვრების მიმნიჭებელი. ქრისტე აღგამტრედით სიკვდილითა სიკვდილისა დამთქუნველი და საფლავები შინა და ცხოვრების მიმნიჭებელი. მოდით კაცი, თქვენ რა ვადავთ? იაკო, მამაოსთან იყავი? უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთა ესა სერაბიმთასა განუგრძნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა ხოლო საღვთისმშობელსა გალობით ვადიდებდე. ჭეშმარიტად აღსვე. ქრისტიანთა ჭეშმარიტად აღსვე. მისი მანი, მისი წყალობა, მისი კურთხევა არ გამოგიგოთ მართლა ჩემო. დანაცვლილიყავით, გახარებულიყავით თითოეულ თქვენთაგან, თქვენი ოჯახის ყველაზე, თქვენი კეთილი დასეცავ. მართლა დანაცვლოს და გააერთიანოს ჩვენი ერი, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო და ჩვენი ნავარდეთი გააძლიეროს ვენაში. ამინ. დღევანდელი დღე არის აღდომის ტოლი დღე. ყოველი კვირა იგივე აღდომის ტოლი დღეა, მაგრამ განსაკუთრებით ეს ახალი კვირა და რა სევდა მიპყრობს, იცი? მე დავბედი ალბათ თუ არა. აი სულ თვალწინ მიდიან ახლა ის ჩვენი ხალხი, ჩვენი მამები, ჩვენი ვიზები, ჩვენი სიყვარულის ხალხი, ვის გვერდშიდაც გავიზარდე, ვინც აღარ არიან. თითქოს უკვე და ვიცი მის სადან აიგა. მის სადან აიგა და სამში იყო ხოლმე ამ დღეს ჩვენი ტაძარი. კაი ბატონო, მაშინ არ იყო ამდენი ხალხი თბილისში წასული, მაგრამ მერეც და მერე ჩამოდიოდნენ, მაგრამ ის ხალხი მოგვარდა, წავიდა. 27 წლის სიტყვა მოდვარე და 27 წელი ეს ორი თაობა არის მეგონია და ახლები ღმერთმა დალოცოს მიხარია რომ მოდიან ხო და ჩვენი თაობა აგერ ჩემი მეგობრები არიან შუჯუნა და ეზო და ესენი და ჩამოვჩით ასე ჩვენ. ასე რომ თუ ღმერთთან არ ვიქენით დაუკვირდეთ ჩვენ თავთან მარტო დავჭეთ და გვეტყვის ჩვენი თავი, გვეტყვის თუ რაც წარმოვადგენთ ჩვენ. წვერი და ნაცარი ვართ ღმერთის ნების გარეშე, მეტი არაფერი და. ამიტომ ვიყოთ ერთად, ვიყოთ ღმერთთან.